ამბობენ, დახვრეტამდე ქართველმა ვაჟკაცებმა კიდევ ერთხელ გააოცეს ჯალათები. სახეზე გეტყობათ, რომ გაკვირვებთ ჩვენი სულის სიმტკიცე. მრავალნი ათასნი ჩვენზე უკეთესები ზრდიან თავიანთ გულში თქვენდამი სიკვდილს. უთხრა გენერალმა ალექსანდრე ანდრონიკაშვილმა. სიკვდილით ვერ შეგვაშინებთ. ჩვენი სიკვდილი საქართველოს განთავისუფლების თავდებია. იგი დაასალკლდევებს ერის სიმტკიცეს, ერთი ათასად გაამრავლებს მებრძოლთ. გადაეცით ჩვენს ახლობლებს, რომ დავიხოცეთ როგორც ქართველ პატრიოტებს შეჰპერით. გააგრძელა გენერალ-მაიორმა ვარდენ წულუკიძემ. ჩვენ არ გიპირებდით შებრალებას და არც თქვენგან მივიღებდით ლნობიერებას. ეს ჩვენი შეურაცხყოფა იქნებოდა, თქვა პოლკოვნიკმა ალექსანდრე მაჭავარიანმა. მალე დადგება დრო და თეთრი გიორგი მრისხანედ მოგთხოვთ პასუხს, გაუმარჯოს საქართველოს, დაიძახა პოლკოვნიკმა გიორგი ხიმშიაშვილმა. მე ვკვდები სიხარულით, რადგან ღირსი ვარ. გავხდი სამშობლოს სამსხვერპლოზე ზვარაგად მიტანისა, ჩვენი სიკვდილი გამარჯვებას მოუტანს საქართველოს. ბოლო სიტყვება წარმოთქვა.